გასიყიდი შენ დღეს 2025 წელს $60,000 პლუს მინუს, რომელიც აი ასე გამოიყურება. დამეთანხმებით ალბათ რომ ეს ავტომობილი გამოიყურება იმაზე ახალგაზრდულად ვიდრე არის და იმაზე ძვირფასად ვიდრე ღირს რეალურად და როცა გამოვიდა 2014-ში იყო Jaguar XKR-ის, Porsche 911 991 ძარის და Maserati Gran Turismo-ს კონკურენტი. მაგრამ ახლოსაც არ დგას ეს სამივე ჩამოთვლილი ამ მანქანასთან, იმიტომ რომ ეს არის თავიდან ბოლომდე AMG-ს ნაწარმი და სანამ იარსებებდა AMG GT, არსებობდა SLS-ი, არსებობდა SLR McLaren-ი და SLR McLaren-ამდე არსებობდა 300 SLR-ი და ამით მინდა გითხრათ რომ ამ მანქანის გენში დევს ნამდვილი სპორტი, რეისინგი და ის AMG-ს ხასიათი, რაც ამდენი წლის განმავლობაში წერს ისტორიას და უბრალოდ ამ მანქანით Mercedes-მა უფრო ხელმისაწვდომი გახადა ეს ხაზი, იმიტომ რომ როცა გამოვიდა ღირდა SLS-ზე თითქმის $100,000 ნაკლები, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს ავტომობილი რამით ნაკლებია მის წინა მორბედებზე. თითქოს რა უნდა ილაპარაკო 10 წლის მანქანაზე, ისეთი, რაც ჯერჯერობით არ უსაუბრიათ, მაგრამ კონკრეტულად ამ მანქანაზე შეიძლება ბევრი რამის მოყოლა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი GTS-ი, ეს არის AMG GTS-ი Edition 1 და განსხვავდება ძალიან ბევრი დეტალით ჩვეულებრივი AMG GT-სგან და შეიძლება ითქვას, რომ ეს ავტომობილი არის ერთადერთი საქართველოში კონკრეტულად ამ კომპლექტაციაში და დავიწყოთ კარბონ-კერამიკული ტორმუზებით, რომელიც იდეალურად მუშაობს და ზე გაჩერება აქ ამ მანქანას. კარბონის ჭერი გვაქვს აქ, რაც საკმაოდ იშვიათი კომპლექტაციაა. ასევე გვაქვს კარბონის პაროგები, წითელი კანტები, კომბინირებული სალონი, გვაქვს ალკანტარის საჭე და ყველაზე სასიამოვნო დეტალი ესეთ ავტომობილში არის მუსიკა. აქ გვაქვს ბურმეისტერი, ჰაი-ენდი და უკრავს ძალიან მაგრად. კარბონის სპოილერი არ გვაქვს, მაგრამ გვაქვს, ნახეთ, აი ეს დეტალი საკმაოდ იშვიათია სხვა GTS-ებში. ესეც კი კარბონის არის ამ მანქანაში. რასპორკა ეგრეთ წოდებული. აი ეს დეტალიც კი კარბონის არის. რაც შეეხება საბარგულს, საკმაოდ პატარა ადგილი აქვს, ვერ გეტყვით, რომ ბევრ ბარგს დაატევთ, მაგრამ Porsche 911-ზე დიდი ადგილი ნამდვილად არის. ყველაზე მაგარი რაღაც ამ მანქანაში არის მისი ფორმები და სიგანე. რომ მიხვდეთ ამ ავტომობილის სიგანეს, უნდა დაუდგეთ პირდაპირ და მიხვდებით რამდენად განიერია და თუ დაახლოებით ზომებში გაინტერესებთ რამდენად განიერია სხვა ავტომობილებთან, მაგალითად ბოლო თაობის 911 turbo S-ზე განიერია ეს ავტომობილი და SLR McLaren-ზე. რაც შეეხება ძრავს, მოდი კაპოტშიც განახებთ. აიდან იღება აქედან იღება, აი ასე გამოიყურება ამ ავტომობილის ძრავი და დამეთანხმებით ალბათ რომ იდეალურ მდგომარეობაშია ეს ავტომობილი რა. ყველგან სუფთაა და ყველგან მოწესრიგებული და ძალიან დიდი მადლობა აკა შენ, ჩემო ძმაო. ეს დეტალიც განსხვავებულია ჩვეულებრივი GTS-ებისგან, ანუ აქაც კარბონი აქვს გამოყენებული და მთელი ამ მანქანის მუღამი არის ძრავის ადგილმდებარეობა, ძრავი დაახლოებით რო გესმოდეთ, ამ ავტომობილში მთავრდება აი აქ. და ნახეთ რა დაბალზე დგას, ანუ ამ მანქანის მთელი მუღამი არის ეს. წინ გვაქვს 19-იანი დისკები, უკან კი 20. ნუ ეს დეტალები აქ უბრალოდ ვიზუალის გამოა გამოყენებული, ანუ ბუტაფორია, აქედან გრილდება და დენჩიკას არ მოეწონა ჩისტიტელები, მეზოვები არ მოეწონა, საკმაოდ ისეთიაო რა, ძალიან ჩვეულებრივად გამოიყურებაო. შიგულის საწმენდებს გავსო რა. კაი, მოდი გავიაროთ, ხო, სარკეები მომწონს კიდე ძალიან, ანუ
ინტერიერშიც როცა ზიხართ და იყურებით სარკეში, ხვდებით რამდენად ისეთია რა, სასიამოვნო და აქვთ გაკეთებული და სარკეს რო შეხედავ, მიხვდები რომ ეს ჩვეულებრივი Mercedes-ი არ არის. არა რა, მაინც Mercedes-ის ხარისხია და ვერც ერთი ავტომობილი ვერ შეედრება, ვერც Ferrari ვერ შეედრება, თუმცა ეს არ არის სუპერკარი, ეს არის სპორტკარი, სპორტული კუპე, მაგრამ ფორმით თუ შეხედავთ, საკმაოდ ისეთ სუპერკარულად გამოიყურება ეს მანქანა რა და ხარისხი, ანუ მაგას უსმევ ხაზს, რომ ხარისხი ბევრად მაღალ დონეზეა შესრულებული, იმიტომ რომ ეს არის Mercedes-ი, ვერც Porsche, ვერც Ferrari, ვერც Lamborghini ვერაზროს ესეთ ხარისხს ვერ დადებს. ყველაზე ისეთი დეტალი, რაც განასხვავებს ამ მანქანას სხვა ჩვეულებრივი Mercedes-ებისგან, არის აი ჩაჯდომა. საკმაოდ რთულია ამ ავტომობილში ჩაჯდომა და არა კომფორტული. ეს შეიძლება ჩაითვალოს დიდრების პრობლემად, ანუ არ გეგონოთ რომ პრობლემები მარტო თქვენ გაქვთ და ეს ღვედები აქვს კიდე ძალიან ლამაზი წითელი ფერის და საკმაოდ ისე დაბალზე ზიხართ ამ ავტომობილში. ხა დავქოქავ და გავიაროთ. იქოქება აი აქედან. მოდი ცოტა ინტერიერზე ვილაპარაკებ და მე ზოგადად ამ მანქანის ხასიათზე. იდეალურად არის აქაც შესრულებული, ერთადერთი რაც მაკლია, შეეძლოთ რომ საჭე გაიკეთებინათ ბევრად უფრო განსხვავებულია, მაგრამ არა საკმარისად. რო შეხედავ, მაინც 205-ის საჭეს გავს რა. და აქ აქვს წარწერა Edition 1-ის და კიდე გახსენებთ რომ ეს ავტომობილი არ არის ჩვეულებრივი AMG GTS-ი. ხელთ გაქვთ ყველაფერი რაც გჭირდებათ სპორტულ ავტომობილში, სხვადასხვა რეჟიმები, დაქოქვა, ჩაქრობა, ESP-ის გათიშვა, ჩართვა, დაკიდების დახისტება და დარბილება და აქ გვაქვს ის რა ქვია, კოლოფის რეჟიმები. აქედან შეგიძლიათ მონიტორი გათიშოთ, ისე პირდაპირ. ან აუწიოთ და დაუწიოთ ხმას. სხვადასხვა ეს რაღაცნაირად ხაზს უსვავს, რომ ეს ავტომობილი არის სპორტული ავტომობილი და მონიტორი შეიძლება სულაც არ დაგჭირდეთ ამ ავტომობილში. ცოტა არ იყოს რაღაც გაბარიტებს ვერ ვგრძნობდი თავიდან, მაგრამ ეხა უკვე საკმარისად ვგრძნობ. იმიტომ რომ პატარა ხედვის არეალი გაქვთ, ანუ საკმაოდ ვიწრო ისა აქ რა. საქარემინა და ძალიან გრძელი ცხვირი, ამის გამო მისაჩვევი ავტომობილია. სავარძლებში იდეალურად ზიხარ, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კომფორტული სავარძლებია, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან სპორტული სავარძლები. როცა G80-ს გადავიღე, ძალიან ბევრმა ადამიანმა ვერ გაიგო, რატო გავლანძღე ასე G80-ი და იმათ, ვისაც არ ყოლია და არ უტარებია G80, გონიათ, რომ რაღაც სუპერ სპორტული ავტომობილია, მაგრამ აი რატო შევადარე ხა G80-ს დაახლოებით იგივე ფასი ღირს დღეს, რაც ეს ავტომობილი და თუ სპორტზე ვისაუბრებ და სპორტულ სიარულზე და მანევრზე, როგორც სადა დედამიწა, ისე განსხვავდება ეს ორი ავტომობილი. თუ გაინტერესებთ ნამდვილი სპორტი, ნამდვილი მანევრი და ის საჭის სიზუსტე, ბუნებრივი საჭის სიზუსტე, შეგიძლიათ შეიგრძნოთ ამ ავტომობილში, იმიტომ რომ სასწაულად იმართება, ძალიან მაგარი ავტომობილია. BMW-ს თამამად შემიძლია რომ ამ ხასიათის ესეთი სპორტული ავტომობილი არ ყავს რა. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ჯერჯერობით არ მიტარებია. ძალიან სასიამოვნო ავტომობილია, ხო იმის გამო რომ უკან ანუ საბარგული გაერთიანებულია ინტერიერში, ხმა შემოდის და ეს ხმაც ძალიან მაგარ ემოციებს ქმნის და უაზროდ მაგარი ხმა აქვს ამ ავტომობილს. არ ვიცი GT-ი ალბათ ბევრად უფრო ხმამაღალია და საინტერესო, მაგრამ აი ძალიან თან ეს ბარბლები აქვს თავისი და ძალიან მაგრად ჟღერს, დეტალებს ჭრაჭონის ხმა გაუდის, მაგრამ ნუ 10 წლის ავტომობილია და თუ გავითვალისწინებთ ამ ავტომობილის სიხისტეს და მტკიცე ძარას, ანუ უხეშ ძარას, შეიძლება გავუკოთ რა, ანუ მე მოგვარებადია G-კლასშიც იგივე პრობლემა იყო და ნუ რას ვიზავთ ახლა 10 წლის ავტომობილში 60,000 გარბენზე შეიძლება რაღაცა პატარა ჭრაჭონა იეხეს ნახე გაიგე ცოტა ცუდ გზებზე რაღაც პატარა ჭრაჭონის ხმები მომდის რა, აი მაგალითად მონიტორს აქვს ხმა
დრიფტი, მოცურება დაიუწყეთ ამ ავტომობილში. მაშინ ამე ისეთ გადასაყრელი საბურავები უნდა დააყენოთ და რაღაც დრიფტის ეტაპზე უნდა გადააწყოთ ეს ავტომობილი რა. არ ვიცი რამდენად კარგად იმუშავებს და რამდენად გამძლე იქნება ამ მანქანაში კოლოფი რა. როცა მოვდიოდი, კოლოფის ტემპერატურა ჩვეულებრივად ანუ 87-90 გრადუსზე თამაშობდა. ეხა გარეთ არის 30 გრადუსი, საკმაოდ სიცხეა და ნუ გასაგებია, მაგრამ როცა სიცხეში გავაჩერე ავტომობილი, ტემპერატურა დაეცა, ანუ 80-ზე ჩამოვიდა, როცა ვასწორებდით მანქანას კადრებისთვის, მაგ დროს კოლოფის ტემპერატურა მაიწია რა და ეგ რაღაც არასასიამოვნო მომენტი იყო, რაც უცებ წარმოვიდგინე ამ მანქანით ტრეკზე რო იყოთ მაღალ ტემპერატურაში, არ ამგონია რომ კოლოფმა გაგრილება მოახერხოს. ნუ ამ მანქანაში გასაგებია, კოლოფს აძლიერებენ და გაძლიერება შესაძლებელია, მაგრამ აი ქარხნულად რამდენად გამძლე იქნება და რამდენად საიმედო, მაგას ვერ გეტყვით. არ ვიცი 2015-ში რას გეტყოდით ამ ავტომობილზე. წარმოვიდგინეთ 2015-ში რო ეს გადამეღო, რა იქნებოდა. აი წეღანას მეგობარს რო გამოვართი და ფარეხიდან რო გამოიყვანა ეს ავტომობილი, ერთი წუთი ვიდექი და ეს მეტყოლების უნარი დავკარგე. იმდენად ლამაზი, აი დარწმუნებული ვარ კადრში კიდე ისეთი არ ჩანს როგორც სინამდვილეშია რა. ძალიან ლამაზია და ვიყოლიებდი თუ არა ესეთ ავტომობილს მე პირადად, ალბათ მოგატყუებთ რომ გითხრათ კი, იმიტომ რომ ეს არ არის უნივერსალური მანქანა, არის ფუფუნების საგანი და ის თანხა ნამდვილად ღირს დღეს, რასაც ითხოვენ ამ ავტომობილში, გაძვირება გარდაუვალია, იმიტომ რომ მომდევნო თაობის GT არის SL-ის გაგრძელება და ამ მანქანასთან არანაირი კავშირი არ აქვს და ალბათ Mercedes-მა ამით დაამთავრა ნამდვილი GTS-ი. შეიძლება არ დაამთავრა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, შიგაწვიზრავით GTS ჩვენ ვეღარ ვნახავთ. თუ შევაფასებდით ამ ავტომობილს 10 ბალიანი სისტემით, ერთიანობაში 10-დან 10-ია კუდაოდ. ინტერიერს, თვითონ ინტერიერის დიზაინი ძალიან მომწონს 10-დან 10, ხარისხი ალბათ 10-დან 8. უხვევს უაზროდ, გონია რომ წინა თვლები რაღაცნაირად უკანასთან ისეა დაკავშირებული, რომ რაღაც რელსებზე დგას და ისე უხვევს. ბევრი Porsche არ მიტარებია, მაგრამ რაც მიტარებია, არ ვიცი. ალბათ ერთ-ერთი Porsche ამ ავტომობილს იმით ჯობს, რომ არის უფრო მსუბუქი. რეალურად მსუბუქია. ნუ ხო, 997 მიტარებია და 997 ამ ავტომობილზე უფრო მსუბუქია და იმ სიმსუბუქეს გრძნობ. მაგრამ აი ცხვირში სნოსი ამ ავტომობილის შემთხვევაში არ გაქვთ. მაგარი მანქანაა რა. არ ვიცი პრაქტიკაში რა იქნება, ანუ 100,000 კილომეტრის მერე როგორი იქნება ეს ავტომობილი, რამდენად გამძლე იქნება და შეიძლება ყველაზე იაფიანი ნაწილი ამ მანქანის შეძენა იყოს და მე უკვე შენახვა საკმაოდ დიდ ხარჯებთან იყოს დაკავშირებული, ვისაც ყავთ, გაუფრთხილდით და ვინც აპირებთ ყიდვას, ნამდვილად დარწმუნებული იყავით თქვენ არჩევანში, იმიტომ რომ ყიდულობთ ძალიან მაგარ ავტომობილს და ძალიან მაგარ Mercedes AMG-ს. ნამდვილ AMG-ს. ვისაც ჩვენი Need for Drive-ის მერჩის ზედები უნდა, საიტს დაურთავთ, სტიკლებზე შეგიძლიათ შეიძინოთ და ამით დავამთავროთ. დროებით.